გიორგი, შენ უნდა წაიღო ჩემი ფერფლი საქართველოში. ეცით ნასაქმეს გავალებ. ბიჭო, გზაში მომიფრთხილდი. თორემ მე მეორეჯერ კი არ დავიფერფლები ბაბაია. მოთხარი სიმღერით გამასვენონ. მე რომ იქ ჩამიტანენ, სატირალი აღარ ვიქნები. დაიწყებენ, წესი არ არის. მაგრამ მე კარგად ვიცი, წესიც და გახსოვდეს ხის სიმაღლე მიწის ზევიდან კი არ იზომება, ფესვებიდან. მესმის, ბაბა. შენი ფესვები იქ არის საქართველოში. ბაბა, დამოუკიდებელი ცხოვრება რომ დავიწყე, შენ ხელა არც ვიყავი. მაშინ Georges, Zaka, Zacharet. Ah, bon sang. Henri! Voilà un nouveau dans notre équipage. ეს ახალი მეზღვაურია. სამანქანოში წაიყვანე და აჩვენე რა უნდა გააკეთოს. Allez! აბა, სამუშაოს მიხედეთ. პირველად მეც ასე მომდიოდა. ნელ-ნელა შეეჩვევი. Non, je mourrai jamais. არა. ამას მე ვერ შევეჩვევი. სამი წელიწადი ისე გავიდა, ის გემის შავ ზღვაში საერთოდ არ შესულა. მერე მძიმედ გავხდიევად ტროპიკული ციებ-ცხელებით. მონტევიდეოში ჩამოვსვეს. გროში არ გამაჩნდა. დავჭექი ზღვასთან და ვიდირე. მერე მთელი წელიწადი ხეებს ჭრიდი ამაზონკის ჯუნგლებში. ყველას ბერძნულ ტანკერზე მოვეწყე და მარსელში ჩამოვაღწიე. მას შემდეგ ერთხელაც არ ყოფილიყარ სამშობლოში. Je sais, 6 ans ont déjà passé. 6 წელიწადი ხდება, რაც წამოსულია. ასე ხელსარიელი როგორ დავბრუნდი. Si on en vend 100 pour დღეში რომ 100 კილა გავყიდოთ, მალე ტაქსსაც ვეღი. bientôt nous acheter notre taxi. შორს რომ წარმოვიდგენ როგორ დავაგრიალებ გაკრიალებულ ლიმუზინს პარიზის ქუჩებში, ტანში სულ 8 მივლის. ერთ დღეს შენ ატარე, მეორე დღეს მე ვატარებ. შორს, იცი რა არის პარიზი? Georges. T'es parti où? სათახველი. Là-bas dans mon pays. იქ ჩემს სახლში. Alors, tout va bien? ხომშვიდობა იყო. Qu'est-ce qu'il faut faire maintenant? ახლა ამას რა Faut ვუყო? les garder bien au chaud. ახლა ამას დილამდე სითბო სჭირდება. Messieurs, Bonjour monsieur. mettez. Je vous prie.
Comment vous appelez ça? რა ქვია ამას? მაწონი მისი. Et comment vous le faites? როგორ მზადდება ეს თქვენი მაწონი? სულ უბრალოდ მისიო, საჭიროა ბლომად რძე და ერთი ციცქნა ფირმის საიდუმლოება მისიო. Et combien coûte? რამდენად გაკიდით თქვენს ფირმას თავისი ერთი ციცქნა საიდუმლოებიანად? რამდენსაც მოიცა ჟორჟ? საიდუმლოება მართალია პატარაა, მაგრამ ფასი დიდი აქვს. 400 francs. 400 ფრანკი. C'est vous, monsieur. გასამართლე მისიო, 400 ფრანკი მოგება ჩვენ ერთ კვირაში გრჩება. Nous vendons 200 ყოველ დილით 300-მდე კილოს ხვიდით. თუ გნებავთ, მობრძანდით და euros ნახეთ. demain matin. Vous verrez. C'est bon. კარგი. Demain matin. დილით მოვალ და ვნახავ. On ira lui accepter. სისულელე გავაკეთეთ. Que faire, hein? ეხლა რა ვქნათ? Je sais que Ferrari. მე ვიცი ეხლა რაც უნდა ვქნათ. Achète de lait. ანრი შენ დატრიალდი, ბლომად რძე და ქილები მოიმარაგე. Moi, je vais chercher მე les... ნავსადგურში გავიქცევი, ბიჭებს მოველაპარაკები. Mangez bien, აბა, mangez ბიჭებო, bien, mangez bien. ჭამეთ. გემრიელად ჭამეთ. Bonjour, monsieur. გამარჯობათ მისიე. Regarde, c'est notre taxi qui arrive. ავტომობილი მოვიდა. Santa Silubile. Santas ქუჩაზე ბატონო. რა ვზარეთ? ქართველი ხართ? ქართველი ვარ? გიორგი ზაქარიშვილი. სამსონ ჯანტიერი გახლავართ. რაც სახლიდან წამოდი, ქართველს ჯერ არ შეხვედრილ ვარ. რა ფერ გამახარ? დიდი ხანია საქართველოდან წამოხვედით. 17 წელს მეფე რომ ჩამოაგდეს. ოთხი წლის შემდეგ ჩვენც ჩამოგვაგდეს. თუ არ შეწუხდებით, სანტეს ქუჩაზე წამივყავართ. კი ბატონო. ოჯახთან მიწერ-მოწერა არა გაქვს? მიწერა კი. მოწერა არა. მისამართი არ მქონდა და სად მომწერდი. სად არ გადამაგდო, პეტრა. ქარი რომ ხის ფოთოლს გაიტაცებს, ისე ვარ მე. უნდა დაბრუნდეთ საქართველოში. დავბრუნდები, აბა სულად ხომ არ ვიქნები. თქვენ ბატონო აპირებთ შინ დაბრუნებას. ჩემი საქმე უფრო რთულადაა, ჩემო გიორგი. ისე კი დავბრუნდები. რა თქმა უნდა დავბრუნდე. მე, ჩემო გიორგი, მართალია უცხოეთში ვარ, მაგრამ ქართულ მიწაზე ვდგავარ. ბოდიში. აი ნახეთ. ეს მხნეობასა და სიმშვიდეს მანიჭებს. ქართული მიწაა ეს. იქიდან წამოვიღე. ცოტას მოგართმევ. Vous venez de loin? შორიდან ჩამოხვედით? De Lyon. ლიონიდან. Je n'ai jamais été à Lyon. ბევრგან ყოფილი ვარ, მაგრამ ლიონში არა. თქვენი ქაური ხართ? Oui. დიახ. Mais j'ai ma tante qui habite ici. აქ დეიდა ჩემი ცხოვრობს. მასთან ჩამოვედი. Arrêtez. გააჩერეთ. C'est loin d'ici. ვიტეს ქუჩა კიდევ შორსაა? შორსაა, იცით? მე მაინც გზა იქით მიდევს. ფული არ არის საჭირო. მე მათხოვარი არა ვარ.
მე არ მithქვამს. Bon. წამიყვანეთ ფულს და იდა ჩემს Prends de l'argent chez ma გამოვარდ. tante. C'est ici. გააჩერეთ. Je reviens tout de suite. აი ეს სახლია. Il n'y a personne? არ არის სახლში? Non. Elle devrait être là. რა ვქნა? On va attendre. დაველოდოთ. Attendons. თუ შეიძლება. Elle ne va pas tarder à ამ rentrer. შოღამისას სადმე დასულება. Pour que me იქნებ rentre- დილამდე არ დაბრუნდეს. Où est-elle? Venez demain matin. მოდით აქ დილით. Vous Ça connaissez fait l'adresse combien et de je vous donnerai votre argent. მოდით და მიიღებთ თქვენს ფულს. L'argent n'y est pour rien. ფული რა Je ne შუაში? peux pas quand même vous laisser ici. ამ tout ღამით seul. აქ მარტოს ხომ ვერ მიგატოვებ. Je n'ai pas besoin de garde du corps. მე მცველები არ მჭირდება. Alors, თუ vous ფულის pouvez- დარდი გაქვთ, დილამდე მოითმინეთ. Tenez. აი, Je m'appelle Madeleine. მე მადლენი მქვია. Et moi, Georges. მე ჟორჟი. Je m'appelle Georges. Chez nous, c'est... თქვენებურად ჟორჟი, ჩვენებურად გიორგი. D'où êtes-vous? თქვენ სადავრი ხართ? La Géorgie. Vous connaissez? საქართველო გაგიგონიათ? Sa composition a été jugée. მასწავლებელს ყველაზე მეტად ამისი თხზულება მოსწონები. Je lui demande de la lire, mais ჟორჟი, უთხარი წაიკითხოს. demande-lui, toi. Dans notre famille, nous sommes ჩვენს ოჯახში ვცხოვრობთ მე, დედა, მამა და ჩემი უფროსი ძმა ტარიელი. Henri est le plus proche. მამა ჩემის ყველაზე ახლო მეგობარი ძია ანრია. Ce sont liés მამა ჩემი ამბობს, ჩვენ ზღვაში დავმეგობრდით და ხმელეთზე რაღა გაყვრისო. Chaque dimanche, nous devons ყოველ კვირა დღეს ჩვენ ერთმანეთის ოჯახებში ვიკრიბებით სადილზე. chez l'une. მამა ჩემი ქართველია. როცა ჩემზე გაბრაზებულია, ფრანგულად მიჯავრდება ხოლმე, მაგრამ როცა მიალერსება, მხოლოდ ქართულ სიტყვებს ამბობს. მე ნათქვამს ვერ ხვდები, მაგრამ იმ სიტყვების წარმოთქმისას მამა ჩემს ხმა ისე უთრთის, რომ მათ გაგონებას ქვეყნად არაფერი მირჩევნია. C'est pour cela que ამიტომ როცა ზოგჯერ რადიოში ქართულს გავიგონებ, გონია რომ ვიღაცას ეფერებია. lorsque mon père reçoit თავისი სამშობლოდან რომ წერილს მიიღებს, მამა მთელი კვირა დაფიქრებული დადის. საქართველოში მას დედა და უმცროსი და-ძმა ჰყავს. იქ საცოლე ჰყოლია. გზეთ უნახავი ეკა. როგორც იქიდან იწერებიან, ეკა თურმე ჯერაც არ გათხოვილა და მამა ჩემი ზაბრუნებას ელოდებაო. Il a sur la conscience, Georges. ჩემს უფროს ძმას ტარიელი ჰქვია. ეს სახელი ერქვა ძველი ქართული პოემის ვეფხვის ტყაოსნის გმირს. მამა ჩემი ამბობს, ტარიელზე უფრო კეთილშობილი და უძლეველი რაინდი დედამიწის ზურგზე ჯერ არ დაბადებულა. და ამიტომ, ვინც ამ სახელს ატარებს, ყველაფერში რუსთაველის გმირს უნდა ჰგავდეს. მერე? გაიყო მერე. მერე გავჩდი მე. ბაბუა ჩემი საპატივცემულოდ მეც გიორგი დამარქვეს.
C'est pas une voiture, c'est un wagon, un cyclone, Tant pis. ჯანდაბას ყველაფერი. Pendant tout et partout en Géorgie. გავყიდოთ აქაურობა და წავიდეთ საქართველოში. მეტი აღარ Je ne veux plus შემიძლია. vivre comme ça. სადამდე უნდა ვიცხოვრებას. Calme-toi. დამშვიდდი დედა. Calme-toi, maman. Et si tu veux partir en Géorgie... როგორც შენი თქვი, ისე გავაკეთოთ. თუ ასე გინდა წასვლა, წავიდეთ. C'est pas მე pour არაფერი moi. არ მინდა. C'est pour ton père. მე მხოლოდ ის მინდა, რომ Je ერთხელ veux voir dans la vie au moins une fois. ცხოვრებაში ერთხელ მაინც Une fois. მამა შენის სახეზე სიხარული დავინახო. გამარჯობათ ბატონო სამსონ. გაგიმარჯობა. თქვენ ალბათ ვერ მიცანეთ. მიწა რომ მაჩუქეთ. ქართული მიწა ის ვარ მე. აგიცანით როგორ არა. თქვენ ბატონო ჩემო არ წასულხართ საქართველოში. ჩვენ დაბრუნების მომენტი გამოგვეყარა. ვეღარასოდეს დავბრუნდებით. ჩვენ უკვე აღარც ვართ ქართველები. ვერატყობ ენაც კი თანდათან გვავიწყდება. თქვენმა შვილებმა ქართული იციან. აი ივანე ზოსიმე ქართულს ღმერთების ენას უწოდებდა. ჩვენ კი ენა დაუკარგეთ შთამომავლობას. აბა სადავრი ქართველები ვართ, როცა ჩვენი შვილები აღარ არიან ქართველები. გიორგი, Georges, qu'est-ce qu'il y a? რა მოხდა, ჟორჟი? Georgi! Mais le petit ძინავს, corps, voyons. ჩუმად. გააღვიძეთ. რა მოგივიდა, ჟორჟი? ხომ გაიგე ბავშვს ძინავს. გააღვიძეთ. Viens ici. მოდი აქ. Répète voir. აბა თქვი. მე პატარა ქართველი ვარ. მე პატარა ქართველი ვარ. Et maintenant, dis encore. ჩემი სამშობლო საქართველოა. ჩემი სამშობლო საქართველოა. შენ გენაცვალოს, ბაბუ. შენ გენაცვალოს, ბაბუ. მე პატარა ქართველი ვარ, კავკასიის მთების შვილი და განცხრომი სხვაგან ყოფნას მირჩევნი აქ სიკვდილი კახეთი იმერეთი გურია და სამეგრელო ყველა ჩემი სამშობლოა საყვარელი საქართველო. ყველა სადაგრძელოს ბაბუ თავის სიმღერა ახლავს. პირველად სამშობლო სადაგრძელოს ვამენ, მერე მანდილოსნების. ქალებს საერთოდ ჩვენში დიდ პატივს სცემენ. კაცებს კაცებსაც სცემენ პატივს, მაგრამ კაცმა ძალიან რომ გაგაბრაზოს, შეიძლება ხელიც გაარტყა. ქალს ხომ ვერ კადრებ ამას. რა იზა ბაბუ? აუ, შეგან ბაბუ ქართველი არ გამოვა. Dites, quelle langue parlez-vous? აპატი, თქვენ რა ენაზე ლაპარაკობთ? Nous sommes géorgiens. ჩვენ ქართველები ვართ.
პირველ რიგში ვიზების საკითხია მოსაგვარებელი. D'accord? Bien sûr. Demain, j'irai au consulat soviétique. ხოლმე მივალ საბჭოთა საელჩოში. Nous partirons l'épervier. ჯერ მე და მადლენი On წავალთ. s'installera au Sorrento. დავბინავდებით. მივიხედავთ. Et dès que j'arriverai, j'enlèverai mes ჩავალ თუ არა, chaussures, je courrai pieds nus. ფეხში შველა გავიქცევით ჩვენს მდინარეში Après, საბანაოდ. échange jusqu'à la rivière. Pieds nus. Et tu crois que tu pourras courir? რას ამბობ, ჟორჟი? შენ ფეხში შველა როგორ გაივლი? იქ გავივლი. Et serait bon qu'on parte. აპრილისთვის რომ მოვახერხებდეთ დასვლას, Les fleuries et ამ les დროს იქ cerises commencent. ტყემლები და საადრეო ბალი ყვავის. La terre fraîche. მთელ ქვეყანაზე ნედლი მიწის სუნი ტრიალებს. Georges! Georges! Vous voyez bien, le malade va déjà beaucoup mieux. თქვენ ხომ ამჩნევთ? ამან ტყობს გაუმჯობესება Je დაერთა. pense qu'il guérira assez rapidement. როგორც ჩანს, სულოდნავი გაჟენვა მოხდა. Hémorragie cérébrale. იმედი ვიქონიოთ, რომ ჩქარა ცნობიერებაც დაუბრუნდება. ხარდაკ. წამიყვანეთ. შენ წამიყვანეთ. როგორ ახალ ჟორჟი? ფეხებზე არ ვიმორჩილებ. ბიჭები სად არიან? Je ne comprends pas. არაფერი გამეგება. Parle dans sa langue maternelle. იგი თავის მშობლიურ ენაზე ლაპარაკობს. მოდი აქში. დაჯიგე. გახსოვდეს. ხის სიმაღლე. მიწისევიდან კი არის ომება. ფესვებიდან. შენი ფესვები იქ არის. საქართველოში. გიორგი. კარადაში. თარზე ქართული მიწა. მიდე. მომიტანე. ყველა კი ვღელა. დეპეშა ხომ გაგზავნე? დეპეშა კი გავგზავნე, მაგრამ არც კი ვიცი მის დაძმა ცოცხალი თუა. ბაბუა ჩემი ვეღას ეხსოვება ეხლა. 60 წელიწადი გავიდა მას მერე.